აგრძელებთ საუბრებს მიჯაჭვულობის შესახებ. ამჯერად ვისაუბროთ მიჯაჭვულობის დარღვევის მიზეზებზე. არის ასეთი მდგომარეობა: დეპრივაცია. დეპრივაცია ეს არის ფსიქიკური მდგომარეობა, რომელიც ხანგრძლივი დროის განმავლობაში ადამიანის ძირითადი ფუნქციური მოთხოვნილებების დაკმაყოფილების უკიდურესი შეზღუდვის შედეგად ჩდება. ეს შეზღუდვა შეიძლება სენსორული, ანუ შეგრძნებითი, კოგნიტიური, ანუ ინტელექტუალური, ემოციური და სოციალური სფეროებს ეხებოდეს. ესე იგი, სენსორული დეპრივაცია ნიშნავს, რომ ბავშვის განვითარებისათვის არასაკმარის მხედველობით, სმენით ან კინესთეტიკურ ინფორმაციას ვაკლებთ. ანუ მას სათამაშოები არ აქვს, ხელში არ ახავთ იგი, არ ელაპარაკებია, სასეირნოდ ქუჩაში არ გაჰყავთ. შემდეგი კოგნიტური, ანუ ინტელექტუალური დეპრივაცია გულისხმობს, რომ ბავშვზე აბსოლუტურად არაფერია დამოკიდებული და მას არჩევანის გაკეთება არ შეუძლია. მაგალითად, დათქმულ დროს უნდა ჩამოს და არავინ ეკითხება შეა თუ არა მას. ასეთ ბავშვებს არ შეუძლიათ პასუხი გასცენ მარტო კითხვაზე, შეა თუ არა, ვინ გინდა გახდე, რის გაკეთებას ისურვებ. მათ არჩევანის გაკეთება არ შეუძლიათ. ემოციური დეპრივაცია გულისხმობს, რომ ბავშვი თავის ქცევაზე უფრო სებისაგან ემოციურ გამოხმაურებას არ იღებს. ანუ საუბარია სიხარულზე, მოწონებაზე, უკმაყოფილებაზე და სხვა მსგავსზე. ის საკუთარი ქცევის რეგულირებას, თანაგრძნობას ვერ სწავლობს, თვალებით კონტაქტს ერიდება. რაც შეეხება სოციალურ დეპრივაციას, ეს ნიშნავს, რომ ბავშვებს საშუალება არ აქვთ თამაშებში დედის, მამის, ბებიის ან მასწავლების როლები შეასრულონ. მათ სოციალური როლების პრაქტიკული მნიშვნელობა არ ესმით. რას ნიშნავს ოჯახური ურთიერთობათა დარღვევა? დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, თუ როგორი ემოციური ურთიერთობა აქვს ბავშვობლებთან. სასურველი შვილია თუ არა, ადგილი აქვს თუ არა ოჯახის რომელიმე წევრთან ემოციურ მიჯაჭვულობას. ერთი შეხედვით პარადოქსულია ის ფაქტი, რომ ახალი მიჯაჭვულობის ჩამოსაყალიბებლად გაცილებით უფრო ხელსაყრელია სიტუაცია, როცა ბავშვს უკვე აქვს განცდილი მიჯაჭვულობის გრძნობა შობის მიმართ. თუ ბავშვს მოზრდილ ადამიანთან ურთიერთობის დამყარების დადებითი მოდელი გამოცდილებაში არ აქვს, ის განშორების მომენტს რთულად გადაიტანს. თუმცა შემდგომში სხვა მოზრდილ ადამიანთან ნორმალური ურთიერთობის დამყარებამისთვის გაცილებით ადვილი იქნება. ესე იგი, ნახოთ აბა ძალადობა და უგულებელყოფა როგორ გავლენას ახდენს. აღსანიშნავია, რომ ოჯახში ძალადობა განცდილ ბავშვებს შეიძლება ძლიერი მიჯაჭვულობის გრძნობა ჰქონდეთ თავიანთი სასტიკი მშობლების მიმართ. საქმე იმაშია, რომ ოჯახში ძალადობა განცდილი ბავშვი არ აქვს მნიშვნელობა ეს ფიზიკური, ფსიქოლოგიური თუ სექსუალური ძალადობა არის. ერთი მხრივ საკუთარ თავში იმდენად იკეტებიან, რომ სტუმრად ნაკლებად დადიან და ოჯახურ ურთიერთობათა სხვა მოდელებს ვერ ხედავენ. მეორე მხრივ ისინი იზოლებულნი არიან საკუთარი ფსიქიკის გადარჩენის მიზნით, ამგვარ ოჯახურ ურთიერთობათა ნორმალურობის ილუზია შეინარჩუნა. ბევრი მათგანისათვის დამახასიათებელია მშობლების თუნდაც ნეგატიური ყურადღების მიქცევა ტყუილებით, აგრესიით, მათ შორის ავტოაგრესიითაც, ქურდობით, ოჯახში მიღებული წესების დარღვევით. მშობლებთან მოულოდნელი ამტკივნეული გაშორება, საუბარია სიკვდილზე, ავადმყოფობაზე ან ჰოსპიტალიზაციაზე, ამგვარი გაშორება ნებისმიერ ასაკში მტკივნეულია, განსაკუთრებით მძიმეა ბავშვებისათვის მშობლის ან მასზე მზრუნველი ადამიანის სიკვდილი, განსაკუთრებით კი ძალადობრივი სიკვდილი. ახლობლის სიკვდილი ბავშვისათვის ორ მხრივ არის მატრამვირებელი. ჯერ ერთი,
ის სიკვდილის მოწმე ხდება და მეორე აცნობიერებს, რომ თვითონაც მომკვდავია. საცხოვრებელი ადგილის ხშირის შეცვლა საკმაოდ რთული პროცესია და განსაკუთრებით კი ეს შთამბეჭდავია 5-6 წლის ასაკში. ბავშვმა არ იცის, სად მიემგზავრება, კარგი იქნება იქ თუ ცუდი, განსხვავებული იქნება ძველი საცხოვრებელი ადგილისაგან თუ არა, იქ მეგობრებს შეიძენს თუ არა და სხვა მსგავსი. ბიჯაჭულობის დარღვევის რისკი მაშინ იზრდება, როცა ჩამოთვლილ ფაქტორებს 1-2 წლის ასაკში აქვს ადგილი, აგრეთვე მაშინაც, როცა რამდენიმე ფაქტორს ერთად აქვს ადგილი. ახლა ნახოთ, რაში მდგომარეობს მიჯაჭულობის გზნობის დარღვევის ფსიქოლოგიური გამოვლინებები. ბავშვს გარემომცველ მოზრდილებთან კონტაქტში შესვლა არ სურს. არის ასეთი შემთხვევები, როდესაც მოფერებისას ხელებით იშორებს, თვალებში არ უყურებს, მზერას არ იდევს, შეთავაზებულ თამაშში ჩართვაზე უარს ამბობს. ამასთან ბავშვი თითქმის შეუმჩნევლად უთვალთვალებს, აგვიდება უფროს, გუნება განწყობის აპათიური და დაქვეითებული ფორმა. ამავე დროს გულჩილობა და სიფრთხილე ან შიში ახასიათებს. მათთვის დამახასიათებელია ზოგჯერ აუტოაგრესია, საკუთარი თავის მიმართ აგრესია. ბავშვი შეიძლება კედას ან იატაკს თავს უტყამდეს, სახეს, კიდურებს იფხოჭმდეს და სხვა მსგავს. არის ასეთი დიფუზური კომუნიკაბელობა, ანუ ბავშვს უფროსებთან დისტანციის გრძნობა არ აქვს. უფროსის ყურადღების მიქცევას ნებისმიერი გზით ცდილობს. ამგვარ ქცევას მიწებების რეაქციად შეიძლება ვუწოდოთ. როცა სკოლამდელი და უმცროსი სასკოლო ასაკის ბავშვთა დაწესებულების აღსაზრდელი ნებისმიერ ახალ უფროს ადამიანს ეწებება, ეხება ხელში აყვანა სითხოს და დედას ან მამას უწოდებს მათ. ძალადობრივი ან სადისტური ქცევა, იგივე დესტრუქციულობა, ბავშვი ცხოვრებისა და სხვა ადამიანების მიმართ სისასტიკეს ავლენს, ნივთებს აფუჭებს, ანანადგურებს, ცეცს უგიდებს და სხვა მსგავსი. დამახასიათებელი აგრეთვე მათთვის გათამაშებული ემოციურობა, ბავშვს ახასიათებს თეატრალური დემონსტრატიული გამოსვლები, ზედაპირული მომხიბვლელობა და სხვა მსგავსი. დამახასიათებელი აგრეთვე დანაშაულის გნობის არ ქონა. ბავშვი ჩადენილ დანაშაულს უარყოფს, ცდილობს ყველაფერი სხვებს გადაამრავლოს. მიჯაჭულობის პრობლემების მქონე ბავშვი გარემომცველი სამყაროსა და სხვა ადამიანების ნდობას ძალიან ძნელად ისწავლის. თუმცა ხანგრძლივად ბრუნვა და მოსიყვარულო გარემოში ყოფნა მას საკუთარი თავის და მთელი სამყაროსადმი რწმენის აღდგენაში დაეხმარება. ახლა ნახოთ, როგორ შეიძლება მიჯაჭულობის გზნობის დეფიციტი დავძლიოთ. რა გზები ამისათვის საჭირო? ფიზიკური კონტაქტი ბავშვსა და მოზრდილს შორის მეტად საჭირო მომენტია. ბევრი ბავშვი, რომლებიც ბავშვთა სახლიდან ოჯახებში გვხვდებიან, თვითონაც მიისწრაფიან მოზრდილ ადამიანთან ინტერაქციური ფიზიკური კონტაქტისაკენ. მუხლებზე ჯდომა უყვართ, ხელში აყვანა, რწევას ითხოვენ. ეს ძალიან კარგია, თუმცა ბევრ შობეს მეტისმეტი სხეულებრივი კონტაქტი აფრთხოს, განსაკუთრებით მაშინ, როცა თავად შობელი ამისაკენ მაინცდამაინც არ მიისწრაფის. თანდათანობით ამგვარი კონტაქტების ინტენსივობა მცირდება. ბავშვი თითქოს ძღება ამ კონტაქტით, ინაზღაურებს მას, რაც ადრეულ ასაკში აკლდა. თუმცა არსებობს ბავშვების საკმაოდ დიდი კატეგორია, რომლებიც ამგვარი კონტაქტისაკენ არ მისწრაფია. ზოგიერთი მანგანი კი გაურბის კიდევაც. მოფერებას ირიდებს და შეხებისას ქრთება. სავარაუდოდ ამ ბავშვებს უფროსებთან ურთიერთობის ნეგატიური გამოცდილება აქვთ. ხშირად ეს გადატანილი ფიზიკური ან სექსუალური ძალადობის შედეგია. არავითარ შემთხვევაში არაა საჭირო ბავშვისათვის ფიზიკური კონტაქტის თავს მოხვევა.
მიჯაჭულობა არამარტო შეხების, არამედ თვალებში ყურების, ერთობლივი მოძრაობების, საუბრის, ერთობლივი თამაში, ერთად კვების, ერთად გასდის გზით ვითარდება. შესაძლებელია მშობელ ზოგიერთი გავრცელებული და მარტივი თამაში შევთავაზო, რომლებიც ამ კონტაქტის განვითარებისაკენაა მიმართული. მაგალითად, ცხვიზე თითის მიჭერა და მანქანის სიგნალის ხმის გამოცემა, ლოყების გაბუშტა და ბავშვის ხელების მირტყვით ბუშტის გახეთქვა, ბანაობის დროს ქაფისაგან წვერების, გვირგვინის, სამხრეების გაკეთება და სხვა მსგავსი. როცა ბავშვს საწოვარიანი ბოთლით აჭმევენ, კარგია ბავშვის კალთაში ჩასმა, თვალებში ყურება, გაღიმება, რაიმე საალერსოს თქვა, წიგნის კითხვის ან ტელევიზორის ყურების დროს, ხელის გადახევა, თავის მიდება და სხვა. ოჯახის ადეკვატური სურათის ფორმირება ეს მეტად მნიშვნელოვანი მომენტია. ბავშვისათვის აუცილებელია იმის განცდა, რომ მისი გრძნობები და ინტერესები მნიშვნელოვანია უფროსებისათვის, რომ გადაწყვეტილებების მიღებისას მის აზრს გაითვალისწინებენ, რომ მისი საჭიროებები შესაძლებლობების მიხედვით დაკმაყოფილებული იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მშობლები ბავშვებთან მიმართებაში თანმიმდევრულები იყვნენ, რომ ბავშვის აღზრდისას, მისი შექების თუ დასჯის დროს გარკვეული პრინციპები დაიცვან. დასასრულ უნდა აღინიშნოს, რომ ბავშვის ნორმალური განვითარება მნიშვნელოვან წილადაა დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად აქვს მას ჩამოყალიბებული ადრეულ ასაკში მიჯაჭულობის გრძნობა. მიჯაჭულობის დეფიციტის დაძლევა და ბავშვის შემდგომი ნორმალური განვითარების უზრუნველყოფა მშობლის, ბავშვზე მზრუნველი უფროსი ადამიანის, სპეციალისტების უდიდეს ძალისხმევას აჭირებს. თუმცა წვაის შემთხვევებში ამ დეფიციტის სრული დაძლევა შეუძლებელია.